Zurpaso tana memamuleno. Dges istoriul dges sakartvelostvis. Kveqnis sakhelit khels vazer Evrokavshiris tsevrobaze ganatskhats. Evrokavshiris tsevrobaze ganatskhadis gaketeba kidev erti mishlovani etapia sakartvelos evropuli integratsiis gzaze. Etapi romelit chveni istoriis akhal pulser shlis. Da agzereb chveni tsinaprebi zarismemats, romelit saerto evropul ojakhshi gaertianebisken iqo mimartuli. Საქართველოს ევროპული სახელმწიფო. Ჩვენი ქვეყანა საკუთარი ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე ყოველთვის მიეკუთვნებოდა ევროპული კულტურისა და ცივილიზაციის სივრცეს. Და დღესაც თავისი ღირებული წვლილი შეაქვს მის დაცვასა და განვითარებაში. Ევროპელობა სხვა არაფერია თუ არა იმ ღირებულებებისა და ფასეულობების ერთობლიობა, რომელიც ქმნის ევროპას. Თვით საქართველოს ისტორია, რომელიც თავისუფლებისათვის ბრძოლის ისტორიაა. Aris dasturi imisa rom es paseulobebi kartuli adamins bunebashia da mashasadame ganuqopelia. Istoriam kartuli khalkis evropuli archevani strategiul miznad aktsia. Damouqidebobis mokobis dgidan chveni kveqana tanmimdevrobot ganagzobs tsinsvas am mimartulebit. Da dghevandeli dghe chveni zalisqobis kidev erti demonstrireba. Dghes sakartvelo ise rogorc arastros akhlos aris Evrokavshirtan. Urătați tot Hmetzels, producția Sagartulus premier-ministris Rangși, Heli Mouațele Sagartulus Sada Euruca și Șoris, asoțiile pe șeta Hmetas. Au venit udi de si pasovus Gevloba, ciuni cu etnice de halke țineși. Atât arma tebi, da guetsko, sula eurointegrației, zazeta, ce au caram, ki se dăm harisa puzori, ciuni cu etnice sabolo europeizației stuis. Sama coron, urătați tot Hmetzels, dar ciuni Heli Sulebis, tanui de rulobit, da ciuni sa zugadobis hardacerit. Sakartvelo როგორც ევროკავშირის ასოცირებული პარტნიორი სახელმწიფო წარმატებით ასრულებს შეთანხმებით გათვალისწინებულ ვადებულებებს და მნიშვნელოვან პროგრესს განიცდის ევროკავშირთან სამართლებრივი, ეკონომიკური და პოლიტიკური დაახლოების კუთხით. დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებების დაცვა, კარგი მართლობა უკვე ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. ქვეყნის პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური ცხოვრების ყველა სფეროში აქტიურად ვამკვიდრებთ ევროპულ ნორმებსა და სტანდარტებს. Ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები სარგებლობენ უვიზო მიმოსვლით ევროკავშირის შენგენის სივრცეში. Რაც ძალიან კარგი შესაძლებლობაა ჩვენ საზოგადოებებსა და ხალხებს შორის ჭიდრო კავშირების დასამყარებლად. თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მსოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს ბაზარში ეტაპობრივ ეკონომიკურ ინტეგრაციას მივახციოთ. ქვეყნის მოდერნიზაცია ევროპული სტანდარტების შესაბამისად მთელ რიგ სექტორებში შეუქსევადი გახდა. შეუქსევადი სწრაფვა ევროპული დემოკრატიის მშენებლობისა და შესაბამისად ევროკავშირის ევროპისკენ საქართველოს გამთლიანებისკენ გადაგმული ნაბიჯია. Ჯერ ევროკავშირში ინტეგრაციის გზას ჩვენ ჩვენს აფხაზ და ოს თანამემამულეებთან ერთად გავივლით და მათთან ერთად ავაშენებთ ერთიან ევროპულ ძლიერ სახელმწიფოს. ზოგჯერ ევროპაში ვჩნდებათ კითხვა: არის თუ რა საქართველო ევროპული კულტურის ქვეყანა? Თორემ ამ კითხვაზე პასუხი საქართველოში ყველასთვის ცხადია. Საქართველო ერთ-ერთი უძველესი ქვეყანაა მსოფლიოში. Ფრანგი მოაზრონის პოლ ვალერის დეფინიციის მიხედვით, თუ რომელი ქვეყანა შეიძლება განიხილებოდეს ევროპული სივრცის წევრად, მან სამი ძირითადი კრიტერიუმი ჩამოაყალიბა: ბერძნულ-რომაული კულტურის გავლენა, ქრისტიანული მრწამსი და დემოკრატიული ტრადიცია. Ამ კრიტერიუმების მიხედვით საქართველო უდავოდ ევროპული სივრცის, ევროპული ოჯახის წევრია. Საკუთარი ათასწლოვანი კულტურისა და ისტორიით ამაყი ქართველი ერი მუდამ იყო ევროპაზე ორიენტირებული, მისი ღირებულებების ერთგული. მეოცე საუკუნის დასაწყისში ქართველმა ხალხმა შექმნა ევროპულ ფასეულობებზე დაფუძნებული უაღრესად დემოკრატიული ევროპული სახელმწიფო, რომლის უნისკვეთებოდა კონსტიტუციაც ევროპის დღევანდელ კრიტერიუმებთანაც ზედმიწევნის შესაბამისობაში იყო. 1991 წელს აღდგენილი ეროვნული დამოუკიდებლობა და სახელმწიფოებრიობას, ამავე კონსტიტუციას, ევროპულ ღირებულებებს დაეფუძნა მთავარ გეზად სწორედ ევროპული ორიენტაცია განისაზღვრა. ევროპული მომავალი არის საქართველოს ყველა მთავრობისთვის ქართველი ერის მიერ განსაზღვრული პროგრამაც და უალტერნატივო სამოქმედო გეგმაც. დასასრულს მინდა მოვიშოროთ ცნობილი ქართველი მეცნიერის, ევროპის კონსტიტუციის ავტორის, მიხეილ მუსხელიშვილის, იგივე მიშელ მუსხელის სიტყვები: ადამიანის, რომელმაც გაუსრო დროს
Da, ertiani Europis idei ce problema, îți ina sarmet cu el, kideți, Euroga ertiani ba. Sakartvelo micis rom Europa sekutnis, ahla Europam unda gaaketos dasgunebi. Saqiroa Sakartvelom daimkvidros tavisi adgili Europashi da dasavlobma erebma miigon Sakartvelo tavient ojakhshi. Ეს სიტყვები ისე როგორც არასდროს პასუხობს დღევანდელ რეალობას. Იმედი გვაქვს და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ დღეს საფუძველი ეყრება ისტორიულ პროცესს, რომელიც საქართველოს ევროპული ოჯახის წევრობამდე მიგვიყვანს. Ღმერთი იყოს ჩვენი პარტნიორი.